ბრენდინგი არის პროცესი იმის აღმოჩენისა, თუ რა არის ადამიანი რობა. ესაა რა უცნობია რა ეს. რაღაცა კლინის პასტა ჩვენ ვეძებთ ადამიანი რობას. ბრენდინგი ჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს სახე. რა თქმა უნდა, შენ თუ რაიმე საქმიანობას ეწევი, ბრენდი გაქვს რა, უბრალოდ ლაპარაკია, კარგი ბრენდი გაქვს თუ ცუდი ბრენდი გაქვს, ანუ ნდები რო გაქვს თუ ვერ ხვდები რო გაქვს. და ნებისმიერ ვარიანტში, ანუ სახე გაქვს, უბრალოდ იმაზე არ ზრუნავ რა და სახეს უნდა მოვლა რა. როგორ შევძინოთ ადამიანური ნიშანფისები იმ რეალობის, რომელიც არ არის ადამიანი. ნუ ბრენდის ჰუმანიზაცია ეს არის სულის ჩადგმა პროექტში. კარგი არის ბრენდი, რაც უფრო მეტად ცდილობს შემოაღწიოს ჩემს შინაგან სამყაროში რა. ისევე როგორც ალბათ კარგი ადამიანიც ეგ არის, ხო? ანუ რომ შენ ცდილობ რო სხვა ადამიანს გაუგო რა. ანუ მე უნდა გზნობდე რომ ეს ბრენდი ცდილობს რომ მე გამიგოს რა. მე მგონი ეს არის დანიშნული რა. მე მინდა 4 დღეში მოვიხილოთ ბრენდინგი ჩრდილოეთი, სამხრეთი, აღმოსავლეთი და დასავლეთი. ან ბრენდინგის გაზაფხული, ზაფხული შემოდგომა სამყარო რაღაც იყო და ან ბრენდინგის ბებიები და ბაბუები. ხო, სამყაროსავით დავყოთ ბრენდინგი რა.